Coronavirus-ის დელტა შტამი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში სწრაფად ვრცელდება. Მიუხედავად იმისა, რომ რუსეთის ხელისუფლება აძლიერებს ვაქცინაციის კამპანიას კორონავირუსის წინააღმდეგ, ინფიცირებულთა რაოდენობა ყოველდღიურად იზრდება. Ბოლო 24 საათის განმავლობაში COVID-19-ის 24.353 ახალი შემთხვევა დადასტურდა. 654 ადამიანი კი გარდაიცვალა. COVID-ინფიცირებული პაციენტების რაოდენობის მიხედვით რუსეთი ამერიკის შეერთებული შტატების, ინდოეთის, ბრაზილიისა და საფრანგეთის შემდეგ მსოფლიოში მეხუთე ადგილზეა. Coronavirus ებრძვის ლუქსემბურგის პრემიერ-მინისტრის ქსავიე ბეტელი, რომელიც COVID-19-ით ინფიცირებიდან ერთი კვირის შემდეგ საავადმყოფოში გადაიყვანეს. ლუქსემბურგის მთავრობის ინფორმაციით, ქვეყნის პრემიერ-მინისტრი 24 საათის განმავლობაში იქნება საავადმყოფოში, რათა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა შეამოწმონ. Მიუხედავად იმისა, რომ დელტა შტამი ევროპის ქვეყნებში სწრაფად ვრცელდება და განსაკუთრებით 10-დან 29 წლამდე ახალგაზრდები ინფიცირდებიან, ზოგიერთ ქვეყნებში მაინც ახერხებენ პლაჟებზე დასვენებას. Მაგალითად, ბარსელონაში ხალხმრავლობაა ზღვის სანაპიროებზე. Მიუხედავად სოციალური დისტანციის დაცვისა, ესპანეთის მოქალაქეები არ არიან დარწმუნებული, რომ მათი პლაჟზე დასვენება უსაფრთხოა. Ხედავთ, რომ ახალი შემთხვევების რაოდენობა იზრდება. თვეების წინ დაწყებული ვითარება კვლავ მეორდება. ჩვენი ბევრი ნაცნობიც ინფიცირებულია. გაერთიანებულ სამეფოში გასული კვირის განმავლობაში კორონავირუსის დელტა ვარიანტით ინფიცირების შემთხვევების რაოდენობა წინა კვირასთან შედარებით 46%-ით გაიზარდა. ინგლისის პრემიერ-მინისტრმა ბორის ჯონსონმა წარადგინა ახალი გეგმა, რომლის მიხედვით ქვეყანაში პირბადების წარება და სოციალური დისტანციის დაცვა შესაძლოა 12 ივლისისთვის გაუქმდეს. ჩვენ 45 მილიონზე მეტი ზრდასრული ადამიანი ყავს აცრილი, რაც ყველაზე მაღალი მაჩვენებელია ევროპაში მალტას შემდეგ. 19 ივლისისთვის ახალგაზრდებს შესაძლებლობა ექნებათ ვაქცინის მეორე დოზა მიიღონ. ჩვენ გსურდა დარწმუნებულები ყოფილიყავით, რომ ვაქცინები ხელს უწყობს კორონავირუსის დამარცხებას. რაც დროგადის კიდევ უფრო ვრწმუნდებით, რომ ვაქცინაცია წარმატებულია. საავადმყოფოებში მოთავსებულთა უმრავლესობა ვაქცინირებული არ არის. გაერთიანებულ სამეფოში დელტა ვარიანტით დაახლოებით 162,000 ადამიანია ინფიცირებული. აქედან 50,000-ზე მეტი შემთხვევა გასულ კვირას გამოვლინდა.